თბილისის მუნიციპალურმა ინსპექციამ გლდანის რაიონში 10 ჰექტარზე მეტი ტერიტორიის მიტაცების ფაქტი გამოავლინა და სამართალდამრღვევები გააფრთხილა. როგორც ირკვევა, აღნიშნული ტერიტორია მუნიციპალიტეტის საკუთრებაშია. არ არის განაშენიანებული და რეკრეაციული ზონის სტატუსს ატარებს. სამსახურის წარმომადგენლებმა სამართალდამრღვევების გაფრთხილების მიზნით ადგილზე შესაბამისი მითითებები გააკრეს. მწარმოებელ პირებს გონივრული ვადა 10 კალენდარული დღე განესაზღვრათ, რათა თავადვე მოახდინონ ნაგებობების დემონტაჟი. ადგილზე იმყოფებოდა მუნიციპალური ინსპექციის უფროსი გოგი ჩიქოვანი. ერთნაირი ზომის, ერთნაირი ტიპის მსუბუქი, პირველ ეტაპზე მსუბუქი კონსტრუქციის ნაგებობები იდგმება, შემდგომ ჩვენ აქვე ვხედავთ დაუსრულებელ კაპიტალურ ნაგებობებსაც, დაწყებულია პროცესი კაპიტალური ნაგებობის მშენებლობის, ასევე მოტანილი აქვთ გარკვეული სამშენებლო მასალა და ჩვენ შევძელით ინსპექციამ დროულად გამოვავლინეთ აღნიშნული ფაქტი და ქმედითი ღონისძიებების შედეგად აღკვეთილი იქნება მუნიციპალიტეტის ტერიტორიის სარეკრეაციო ზონის მიტაცება.